როგორ მუშაობს დღეს დროის რეალურ რეჟიმში ანგარიშწერების სისტემა და რაც შეცვლის მომხმარებლებისთვის რეფორმა, რომელზეც ეროვნული ბანკი მუშაობს და რაც სისტემაში საგადახდო პროვაიდერების ინტეგრირებას მოიაზრებს. თემაზე სასაუბროთ ეროვნული ბანკის საგადახდო სისტემების დეპარტამენტის უფროსი ნატალია ჭყოიძე გვერდდება, რომელიც საქმის კურსის სტუმარია. ქალბატონო ნატალია, მოგესალმებით, მადლობა თქვენი დროისთვის. შეიძლება არ არის ეს ისეთი პოპულარული თემა და ყველასთვის გასაგები, რაც დღეს უნდა ვისაუბროთ, თუმცა ძალიან მნიშვნელოვანი არის ყოველი ჩვენგანისთვის, რომ დროის რეალურ რეჟიმში მოხდეს ანგარიშწორების აღრიცხვა, რაც ჩვენს გადარიცხვებზე აისახება, ჩვენთვის გადმორიცხულ თანხებზეც. პირველ რიგში მინდა მითხრათ, როგორ მუშაობს საერთოდ RTGS სისტემა და რა მოთხოვნები აქვს ეროვნულ ბანკს ამ სისტემის მონაწილეებისთვის, რომ ამ სისტემამ იმუშაოს გამართულად. მოგესალმებით, პირველ რიგში მადლობა მოწვევისთვის. როგორც თქვენ აღნიშნეთ, ეროვნული ბანკი მართავს ბანკთა შორის ანგარიშწორების სისტემას და აქ ოპერაციების დამუშავება, გადახდების დამუშავება დროის რეალურ რეჟიმში ხორციელდება, საიდანაც წარმოიშვება ამ სისტემის სახელწოდებად დროის რეალურ რეჟიმში ანგარიშწორების სისტემა. აღნიშნული ტიპის სისტემები დღეს შეგვიძლია ვთქვათ, რომ მსოფლიო მასშტაბით ყველა ცენტრალურ ბანკს აქვს დანერგილი და მისი გამართული ფუნქციონირება კრიტიკულად მნიშვნელოვანი არის საფინანსო სექტორის სტაბილურობისთვის. ასევე როგორც თქვენ აღნიშნეთ, ამ სისტემის საშუალებით ხორციელდება ყველა ბანკთა შორისი გადარიცხვა, როგორც საკუთრივ ბანკის გადარიცხვები, ასევე ბანკის კლიენტების გადარიცხვები. სისტემა მუშაობს ორშაბათიდან პარასკევის ჩათვლით, გარკვეულ საათებში, სისტემა იხსნება დილის 9 საათზე და შემდგომ უკვე 10:30-დან შესაძლებელი არის უკვე გადარიცხვების განხორციელება ბანკების საშუალებით, ხოლო ის თავის მუშაობას ასრულებს 6 საათზე, ხოლო 6 საათის მერე 1 საათის განმავლობაში მხოლოდ ბანკთა შორისი გადარიცხვების შესრულება არის შესაძლებელი. დღესდღეობით ამ სისტემაში ჩართული არის ყველა კომერციული ბანკი, როგორც თქვენ აღნიშნეთ, ასევე ფინანსთა სამინისტრო, სახაზინო სამსახური და ასევე თავისთავად ეროვნული ბანკი. რაიმე მოთხოვნები არსებობს იმისათვის, რომ ამ სისტემამ იმუშაოს, იმიტომ რომ როდესაც ხდება RTGS სისტემის გამოყენება, ხო, გადარიცხვა, როგორც კი გაჩნდება, ასე თქვა, დავალება გადარიცხვაზე, ის ფაქტობრივად ძალიან მალევე აისახება როგორც შესრულებული გადარიცხვა. რა ტიპის, თქვა, მოთხოვნები ჭირდებათ კომერციულ ბანკებს, რომ ეს გადარიცხვები ესენი ყისიერი, თითქმის მყისიერი იყოს? განსაზღვრავს არის სპეციალური კანონი ეს საგადახდო სისტემისა და საგადახდო მომსახურების შესახებ, რომელშიც გაწერილი არის დეტალურად საგადახდო მომსახურების პროვაიდერების ვალდებულებები და ამაში მოვიასრებთ ჩვენ როგორც კომერციულ ბანკებს, ასევე არასაბანკო საგადახდო მომსახურების პროვაიდერებსაც. დეტალურად არის გაწერილი თუ როგორ უნდა მიიღონ საგადახდო დავალება და რა ვადაში უნდა შეასრულონ ეს საგადახდო. ეს არის გააჩნია დღის რომელ მონაკვეთში მიიღებს ბანკი დავალებას, მაგრამ რეალურად ეს ხდება დღის განმავლობაში ვალდებული არის რომ შეასრულოს ეს დავალება. თუ ეს საოპერაციო საათების შემდგომ მიიღო, ამ დავალების შესრულება უკვე ბანკს ევალება არაუგვიანეს მომდევნო სამუშაო დღისა. როგორც ხედავთ, დღის წესრიგში დგას RTGS სისტემის განახლება და ცვლილებები და ამაზეც როგორც ხედავთ აქტიურად მუშაობთ და მათ შორის არის საგადახდო პროვაიდერების დამატება. რა ტიპის რეფორმაზე ვსაუბრობთ დღეს და რეალურად რა შეიძლება რომ შეიცვალოს ამ ცვლილებით? გაცნობებთ, რომ პირველი RTGS სისტემა დაინერგა 2001 წელს, შემდგომ მისი განახლება მოხდა 2010 წელს და ზუსტად ის სისტემა მუშაობს დღესაც და საკმაოდ დიდი დრო გავიდა 15 წელიწადი და ამ პერიოდში ტექნოლოგიურად ძალიან ბევრი რამე განვითარდა. შესაბამისად, პირველ რიგში მნიშვნელოვანია, რომ სისტემა ტექნოლოგიურად განვაახლოთ. გარდა ამისა, როგორც თქვენ აღნიშნეთ, გეგმავთ, რომ გარდა კომერციული ბანკისა, სისტემაზე წვდომა მივცეთ არასაბანკო საგადახდო მომსახურების პროვაიდერებსაც. ამის გამო გვინდა შემოვიტანოთ
სხვადასხვა სისტემაში მონაწილეობის სხვადასხვა კრიტერიუმები, უშუალოდ მივცეთ წვდომა საგადახდო მომსახურების პროვაიდერებს სისტემაზე, ან შეძლონ გადარიცხვების განხორციელება სხვა პირდაპირი მონაწილეების საშუალებით. ეს დღეს რატომ არ შეუძლიათ? ძვირი არის ამ სისტემაში ჩართვა რამე გარკვეულ ხარჯებთან არის დაკავშირებული თუ აი რატომ ვერ ხორციელდება დღეს ეს რა? როგორც აღვნიშნე 2010 წელს დაინერგა და მაშინ არ არსებობდნენ არასაბანკო საგადახდო მომსახურების პროვაიდერები და ეს სისტემის დიზაინი აგებული არის კომერციულ ბანკებზე, ანუ მათზე არის მორგებული. შესაბამისად, მასში ჩართვა საკმაოდ გართულებული პროცესი არის და ჩვენ გეგმავთ, რომ ახალ სისტემასთან დაერთების უფრო მარტივი საშუალებები შეუქმნათ მცირე სუბიექტებს, როგორიც ეს არის არასაბანკო საგადახდო მომსახურების პროვაიდერები. დიახ. კაპიტანი ეკაც საუბრობდა და ჩვენ გავუშვით პატარა ამონარიდიც ამ საუბრიდან, სადაც ის ამბობდა, რომ როდესაც თქვათ შემოემატებიან ახალი მონაწილეები ამ სისტემას, ეს მნიშვნელოვნად გაიაფებს გადარიცხვებს. რამდენად ძვირი არის დღეს გადარიცხვები, თქვათ იგივე სხვა ანალოგიური ქვეყნების დროს შევადაროთ და რა ტიპის თქვათ შეღავათი და სარგებელი შეიძლება მიიღონ მომხმარებლებმა? თვითონ ჩვენი სისტემის, RTGS სისტემის მომსახურების საკომისიები ჩვენ საჯაროდ გვაქვს გამოქვეყნებული ჩვენ ვებგვერდზე. ავხსნი, რომ გადარიცხვების განხორციელება კომერციულ ბანკებს შეუძლიათ ორი მეთოდით. ერთი მეთოდი არის, რომ შეუძლიათ ცალ-ცალკე გამოუშვან გადარიცხვები და მეორე მეთოდი არის დააგროვონ გარკვეული რაოდენობის გადარიცხვები და ერთად გამოუშვან. სათითაოდ გამოშვების შემთხვევაში თითო გადარიცხვის ტარიფი არის 20 თეთრი, ხოლო დაგროვების შემთხვევაში თითო გადარიცხვის ტარიფი არის 10 თეთრი. შესაბამისად, საკმაოდ იაფი ტარიფი არის, რო შევადაროთ სხვა ქვეყნების მსგავსი, ანუ RTGS-ის სისტემის ტარიფებს, გაცილებით ნაკლები არის ჩვენთან ტარიფი. და ეს ტარიფი შეიძლება კიდევ უფრო შემცირდეს ახალ სისტემაში? ალბათ პარალელურად ასევე უნდა ვისაუბროთ ჩვენ სხვა პროექტზეც, რომელიც კი და რეალურად ის მეორე სისტემა არის უფრო საცალო გადახდებზე მორგებული და იქ ცალსახად შეგვიძლია ვთქვათ, რომ ტარიფი გაცილებით უფრო ნაკლები იქნება ვიდრე RTGS სისტემაში. დიახ, თქვენ ახლა საუბრობთ მყისიერ გადახდების სისტემაზე, რომელზეც ასევე მუშაობს ეროვნული ბანკი. რა თქმა უნდა, ამ თემაზე ეროვნული ბანკი და ალბათ თქვენც უფრო ვრცლად მომდევნო პერიოდებში ისაუბრებთ, თუმცა მაინც მინდა რომ ვკითხოთ, რას მოიაზრებს ეს მყისიერი გადახდების სისტემა და რა ეტაპზე ხართ ამ დროისათვის. რამდენად თქვა სწრაფად შეიძლება რომ მისი სარგებელი ვიგრძნოთ. ორივე პროექტი, როგორც RTGS-ის სისტემის განახლების პროექტი, ასევე მყისიერი გადახდების სრულიად ახალი სისტემის დანერგვის პროექტი მიმდინარე პროცესში არის. დეველოპერთან გვაქვს ესეთი მჭიდრო კომუნიკაცია და უკვე გადავდივართ იმ ფაზაზე, როდესაც ჩვენი სისტემის მწარმოებელი დაიწყებს მყისიერი გადახდების სისტემის დეველოპმენტს. შემდეგი ეტაპი იქნება უკვე მოწოდება და ტესტირება კომერციულ ბანკებთან და არასაგადახდო მომსახურების პროვაიდერებთან ერთად და შემდგომ უკვე რეალურ გარემოში გაშვება. ამ ეტაპისთვის ცოტა მიჭირს მე კონკრეტული ვადები რო დავასახელოთ, თუმცა გეგმავთ, რომ 2026 წლის მეორე ნახევრში უკვე ეს სისტემა გქონდეს გაშვებული რეალურ გარემოში. ეს ნიშნავს იმას, რომ მყისიერი გადახდები ნიშნავს იმას, რომ როდესაც მოხდება ასე თქვა დავალების გაგზავნა, ის მყისიერად დაისახება მეორე მხარეს? თუ აქაც რაღაცა ტიპის დაყოვნება შეიძლება რომ იყოს გადახდები? რაც უნდა აღინიშნოს და რაც ძირითადი განმასხვავებელი არის RTGS სისტემით გადარიცხვების შესრულების, ეს არის, რომ მყისიერი გადახდების სისტემა იმუშავებს 24/7-ზე რეჟიმში, ანუ უწყვეტად უქმე დღეების განმავლობაშიც. დავალება, გადარიცხვის დავალება შესრულდება რამდენიმე წამში, ანუ დავალების გადაცემიდან მისი მიმღების ანგარიშზე აღრიცხვა და უკან შეტყობინების მოსვლა გადამხდელთან, რომ თანხა ჩარიცხულია მიმღების ანგარიში, ეს სულ რამდენიმე წამში, მაქსიმუმ 10 წამის განმავლობაში შესრულდება. შესაბამისად, ჩვენ გვაქვს მეტი ინფორმაცია გადარიცხვის შესრულების სტატუსის და მისი
პროცესის საბოლოობის შესახებ. და აუცილებლად უნდა გკითხოთ, აქ საუბრობთ მხოლოდ ლარის გადარიცხებზე, თუ შესაძლებელია რომ სავალუტო გადარიცხებიც ვიხილოთ ან ყისიერი გადახდების ან RTGS-ის განახლებულ ვერსიაში, იმიტომ რომ საინტერესო იყო კაპიტანი ეკაცამობდა რომ თვითონ საგადახდო პროვაიდერებსაც ანგარიშებს გაუხსნის ეროვნული ბანკი არა მხოლოდ ლარში, არამედ ვალუტაში. აი რას მოიაზრებთ ამ კუთხით? ყისიერი გადახდების სისტემა მხოლოდ ლარის გადარიცხვებს დაამუშავებს, რაც შეეხება RTGS სისტემაში, აქ გეგმავთ, რომ უცხოური ვალუტის ოპერაციების დამუშავებაც იყოს შესაძლებელი, კერძოდ ევროსი და ამერიკის შეერთებული შტატების დოლარის გადარიცხვების დამუშავება იყოს შესაძლებელი. თუმცა ახლა არის ზუსტად შემუშავების პროცესში ამ კონცეფციის და დღეს ცოტა გამიჭირდება თქმა, რომ რამდენად ყველა ტიპის გადარიცხვის შესრულება იქნება შესაძლებელი RTGS. ამასაც საჭიროა რომ გარკვეული ინტეგრირება მოხდეს სხვა სისტემებთან, თუ შიდა სისტემებთან ლოკალურ გადარიცხვებზე არის საუბარი ქვეყნის შიგნით კომერციულ ბანკებსა და საგადახდო მომსახურების პროვაიდერებს შორის. და ვიდრე დაგემშვიდობებით ბოლო კითხვა მინდა დაგისვათ, წინა სისტემა როგორც ნახე, როდესაც მიმზადებოდი ამ თემისთვის, USAID-ისა და მსოფლიო ბანკის დაფინანსებით მოხდა. ეხლა თუ არიან ჩართულები დონორები ამ კუთხით და ვინ გვეხმარება განახლებაში? ამ პროექტებშიც დიდი მხარდაჭერა გვაქვს მსოფლიო ბანკის, მათი დაფინანსებით და მათი ტექნიკური მხარდაჭერით ხდება ამ ორივე პროექტის მიმდინარეობა და საბოლოო ჯამში დანერგვა. ძალიან დიდი მადლობა. იმედია რომ გასაგებად ვისაუბრეთ თემაზე, რომელიც მართლა ძალიან საინტერესოა და მნიშვნელოვანია თითოეული ჩვენგანისთვის, ჩვენი გადარიცხვებისთვის. ნატალია ჭყოიძე, ეროვნული ბანკის საგადახდო სისტემების დეპარტამენტის უფროსი იყო საქმის კურსის სტუმარი.